ახალციხის ციხის ტერიტორიაზე თეატრალური წარმოდგენები გაიმართა, რომელშიც მოძრაობის თეატრის მსახიობები, შავფაროსნები და ფოლკლორული ანსამბლი ფაიტონი მონაწილეობდა. მათ მესხი მაყურებლისათვის ვაჟა-ფშაველას სტუმარ მასპინძელი გააცოცხლეს და ძველი ქართული ტრადიციული საბრძოლო ხელოვნების ილეთები შეასრულეს. ღონისძიებას მუსიკალურად ფოლკლორული ანსამბლი ფაიტონი აფორმებდა. ჩვენ შევთავაზეთ ახალციხელებს და არა მარტო ახალციხელებს, იმას ვინც მოვიდა დღეს ჩვენთან, შევთავაზეთ რამოდენიმე წარმოდგენა, იგივე ხრიდოლის ქართული შავფაროსნების ქართული საბრძოლო ხელოვნება. წინ გვაქვს კიდევ დაგეგმილი პერფორმანსი, ჩვენ ვართ მოძრაობის თეატრის ესეთი პერფორმანსი არის მინი სპექტაკლი სტუმარ მასპინძელი. ჩვენ შავფაროსნებმა მოძრაობის თეატრმა მივიღეთ მონაწილეობა. რა შეიძლება დღევანდელ დღეს იყო ფანტასტიკური გამოსვლები, ჯერ მოხარული ვარ, იმიტომ რომ რაბათის ციხეზე, ამ უძველეს ციხეზე შედგა ეს ღონისძიებები. ვაჩვენეთ ჩვენი საბრძოლო ილეთები, ვაჩვენეთ საჩვენებელი წარმოდგენა, ეხა მოძრაობის თეატრმა წარმოადგინა ცეცხლ შოუ და საკმაოდ საინტერესო სანახაობა შევთავაზეთ მაყურებელს. რაბათში გამართულ ღონისძიებას ორგანიზება საქართველოს ტურისტულმა დეპარტამენტმა გაუწია. მოძრაობის თეატრის ხელმძღვანელის კაჰა ბაკურაძის განმარტებით თეატრალური წარმოდგენები ქართული ტრადიციული საბრძოლო ხელოვნების, ფოლკლორისა და თეატრის პოპულარიზაციას ხელშეუწყობს. მისი თქმით, მსგავსი კონცერტები ახალციხის ციხეში ვიზიტორების რაოდენობასაც გაზრდის. ეს არის ტურისტებისთვის გათვლილი ღონისძიება. ვფიქრობ, რომ ეს არის კარგი ამბავია, რამე თუ რაღაცა ანალოგები რო ბევრი იყოს ჩვენს ქვეყანაში, ჩვენ სახლებზე უფრო მეტი ღიმილი იქნებოდა და უფრო კარგი ხასიათზე ვიქნებოდით. შავფაროსნების, მოძრაობის თეატრისა და ანსამბლ ფაიტონის მიერ მოწყობილი კონცერტი უჩვეულოდ გაგრძელდა. ღონისძიების მონაწილეებმა ანიცინცაძემ და ნიკოლოზ მურმანიშვილმა შეუღლება გადაწყვიტეს და მათ რაბათის ქორწინების სახლში ხელი მოაწერეს. ახალდაქორწინებულთა განმარტებით მათთვის ამ პირობებში ოჯახის შექმნა უჩვეულოდ და საინტერესო იყო. ნამდვილად ძალიან ბედნიერია, რომ აქ მოვაწერეთ ხელი და ამ შვენი რადგილას თან ესე ორიგინალურად. ვისურვებდი, რომ ასეთი ციხესიმაგრეები საქართველოში გამრავლებული იყოს, აშენებული იყოს და ბევრი მნახველი ტურისტი მოსულიყოს და ეხაროს და ამთქმარი იყოს იმ სილამაზით, იმ კულტურით, რომელიც ჩვენ გაგვაჩინია ქართველებს. უამინდობის მიუხედავად, მესკმაყურებას მოძრაობის თეატრმა ღონისძიების დასასრულ ცეცხლოვანი შოუ შესთავაზა. მონაწილეთა განმარტებით ისინი ახალციხის შემდეგ გურიას ესტუმრებიან და თავიანთ წარმოდგენებს უკვე ურეკელ მაყურებლებს წარუდგენენ. მოძრაობის თეატრის ხელმძღვანელის კაჰა ბაკურაძის განმარტებით მსგავსი ღონისძიებები საქართველოს სხვადასხვა კუთხეშიც მოეწყობა.